მოკლედ თქვენ თუ მაგ სკოლაში დადიხართ, რა ერქვა? მესამე სკოლაში თუ დადიხართ, არა კაცო, ნადივი კვირის სკოლაში, ხო, მაგ ნადივ კვირისას. მოკლედ დღეს დაიწყო სკოლა და მე ვიყავი მეორე კლასში რა და მეორე კლასში ვარ ისევ, ოღონდ მესამე კლასია წერია, არ ვიცი რა ხდება. თუ თქვენ იცით, დამიწერეთ კომენტარებში. დია ჩართულია. თუ არ და ისევ გადავიღებ სხვა ვიდეოს. აუ, შემთხვევით ხო გამედიდა. ხო. გადავიღებ რა და თუ კომენტარები არ იქნება ჩართული, გადავიღებ. კიდევ ერთხელ. დამიწერეთ თუ იცით თქვენ და გავიგებ რა ხდება, რა მოხდა და ასე შემდეგ. ნუ მით უმეტეს დიდები თუ ხართ, თუ იცით, ყველა სკოლაში ეგრეაო, დედაჩემა და თუ იცით, დამიკომენტარეთ. არ ვიცი, მე-12 კლასი მიტოვდება თუ არა.